მოგესალმებით, ქალბატონიულია, დიდი მადლობა დროის გამონახვისთვის და ინტერვიუში მონაწილეობისთვის. Რომ დავიწყოთ ქართულ-აფხაზური კონფლიქტის წინარე პერიოდის გახსენებით 80-იანი წლებით, თქვენ იქ იყავით და თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ იქ არსებული ვითარება, გრძნობდით თუ არა მოახლოებულ კონფლიქტს ყოველდღიურ ცხოვრებაში. Როგორც ამბობენ, სოხუმი იყო მულტიკულტურული ქალაქი, განსაკუთრებით საბჭოთა სისტემის ნგრევის დროს იმ კონფლიქტამდე პერიოდში და არსებობდა თუ არა ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებში მხარდაჭერის გამოცდილებები კონფლიქტამდე ან უშუალოდ კონფლიქტის დროს. Мадлоба ам кითხვისთვის, мадлоба ам ინტერვიუისთვის. Სიმართლე რომ გითხრათ, აი საკმაოდ დიდი დროის განმავლობაში, როდესაც უკვე დუღდა სიტუაცია, ასე ვთქვა, თბილისში და სხვა ქალაქებში, სოხუმშიც იყო რა თქმა უნდა გარკვეული უთანხმოებები და ჩვენს რაღაც ნაკლებად ეს ჩანდა, იმიტომ რომ ვმუშაობდი ისეთ ადგილას. Ჩვენი ინსტიტუტი მართლა იყო ძალიან მულტიკულტურული, ჩვენთან ყველა ეროვნების ადამიანი მუშაობდა და სამეცნიერო ინსტიტუტი იყო და ჩვენი თანხერხულია ახლა რო ვთქვა, რომ ჩვენი დისერტაციებით ვიყავით დაკავებულები და ჩვენი ოჯახებით, მაგრამ რა თქმა უნდა გარკვეული უთანხმოებები იყო ჩანდა წლების განმავლობაში და ომამდე, მაშინ როდესაც ნგრევა დაიწყო საბჭოთა კავშირის, როდესაც დაიწყო სოციო-ეკონომიკური კრიზისი, როგორც ყოველთვის, ეკონომიკური სიტუაცია ძალიან ცუდად მოქმედებს იმ უთანხმოებებზე, რომელიც არსებობს და უფრო მძაფრი ხდება ყველაფერი. Социальная система практикулат იყო დაშლილი. Სატრანსპორტო სისტემა განათლებაზე დაიწყო პრობლემები, თქვა სკოლები ნაკლებად მუშაობდნენ. აი, ბოლო წლის განმავლობაში იმისთვის, რომ პური იყიდო, რამდენიმე საათი უნდა იდგე რიქში და ესეც ცნობილი არ იყო, აიღებ თუ არა ამ ფულს. Ანუ თვითონ ცხოვრება უკვე ხდებოდა ძალიან რთული. Да, მე სულ ფიქრობდი, რომ აი მაშინ სამოქალაქო საზოგადოება საერთოდ არისო და აი რო ყოფილიყო სამოქალაქო საზოგადოება და არასამთავრობო სექტორი, იქნებ რაღაც როლს შეასრულებდა. Სამწუხაროდ 2008 წელს, როდესაც უკვე იყო საკმაოდ ესეთი განვითარებული სამოქალაქო საზოგადოება, ჩვენ ვერ შევაჩერეთ კონფლიქტის ახალი კონფლიქტი, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, რომ აი ის, რომ სამოქალაქო ცნობიერება არისო საზოგადოებაში ჯერ განვითარებული, ძალიან ცუდათი მოქმედა. ჩვენ მაგაზე ვსაუბრობდით ადრეც, რომ ინფორმაცია, რომელიც ვრცელდებოდა ორივე მხრიდან და არა მხოლოდ ორივე მხრიდან, რამდენიმე მხრიდან, თქვენ ბრძანეთ, რომ სოხუმი მულტიკულტურული საზოგადოება იყო და ყველა ჯგუფს თავისი ინტერესი ჰქონდა და თავისი, ვთქვათ, ხელმძღვანელობა და თავისი მიმართულება და ბევრი რაღაცა იყო დაფუძნებული ჭორებზე, უნდობლობაზე, ანუ ნდობა სხვადასხვა დაჯგუფებების შორის არ ყოფილა უკვე და კრიმინალური სიტუაცია იყო ძალიან რთული უკვე ბოლო წლების განმავლობაში. ეს ყველაფერი შეიტანა თავისი წვლილი, რა თქმა უნდა, კონფლიქტის განვითარებაში და რაც მე ვხედავ სხვა კონფლიქტებშიც ბოლო დროს აი ჩვენს რეგიონში და ალბათ ეს საერთოდ ხდება, რაღაც მომენტში ყველა თითქმის იღლება და არ ცდილობს, რომ იმუშავოს იმაზე, რომ კონფლიქტი არ მოხდეს. თითქმის ყველა ჩააქვნია ხელი და თქვა, აი ამით ჩვენ რაღაცას მივაღწევთ. სინამდვილეში კარგი არაფერი არ იყო მიღწეული და მე ვფიქრობ, რომ ვერც ქართველები, ვერც აფხაზები, ვერავინ ვერ გახდა გამარჯვებული ამ ომში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი დაიღუპა, ძალიან ბევრი დაზარალდა. დიახ, ჩვენ გახვდით დევნილები და ეს იყო ძალიან დიდი კატასტროფა, იმიტომ რომ შენ კარგავ არა მხოლოდ სახელს, შენ კარგავ ყველაფერს, შენ კარგავ ნათესავებს, მეგობრებს, სამსახურს, შენ კარგავ ჩვეულებრივ ცხოვრებას. შენ ნოლიდან და ზოგჯერ მინუსიდან უნდა დაიწყო შენი ცხოვრება. მაგრამ არც აფხაზეთში იყო ძალიან კარგი სიტუაცია. იქაც იყო ძალიან ცუდი სიტუაცია და მე ვფიქრობ, რომ აი ეს ნაკლებობა ინფორმაციის, არა მხოლოდ ნაკლებობა ინფორმაციის, არამედ იმას, რომ ინფორმაცია ზოგჯერ იყო არასრული, ზოგჯერ იყო არასწორად გაგებული და აი ზუსტად ამ სიტუაციაში ალბათ სამოქალაქო საზოგადოების როლი შეიძლებოდა რო იყოს დაუკავშიროს რაღაცა ახსნას, განმარტოს და მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი პრევენციის გზა არის. მე ვიცი, რომ ომამდე იყო ჩასული აფხაზეთში, ვთქვათ, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები, იმათ ჰქონდა რაღაც შერიგების
და პრევენციის გეგმა, რომელიც იყო ძალიან საინტერესო, მაგრამ შემდეგ გავიგეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არ ყოფილა ინფორმაცია, არ ყოფილა ურთიერთობა და აი ეს ნაკლებობა სამოქალაქო ურთიერთობის დანდობის ძალიან ნეგატიურად იმუშავა და არ მოგცა საშუალება ჩვენ რომ რაღაც პრევენციაზე ვისაუბროთ და ვიფიქროთ. Ай, ყველა თითქმის უკვე თანახმა იყო იმაზე, რომ კონფლიქტი უნდა განვითარდეს. Мам затарико არავინ ასეც მინდა რომ ხასი გაიხსნა. Თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ თქვენი პირადი და პოლიტიკური ისტორია სამშვიდობო პოლიტიკაში ჩართვის დროს, ან თქვენთვის როგორც დევნილისთვის რამდენად რთული ან სხვა გამოწვევებთან დაკავშირებული პროცესი იყო ამ პროექტებში ჩართვა და რა სტრატეგია და ფილოსოფია ქონდათ, როდესაც ამ საქმიანობას იწყებდით? Ну, ძალიან სიმართლე რო გითხრათ, იმ დროს ჩვენ სტრატეგიაზე არ ფიქრობდით, არც ფილოსოფიაზე ფიქრობდით. ერთი ფილოსოფია იყო, როგორ უნდა ადაპტირება მოახდინა და როგორც უნდა. იმიტომ რომ სიტუაცია იყო თქვენ ბრძანეთ, თქვენ ახალგაზრდა ხართ და აისლები არ გახსოვთ, მაგრამ სიტუაცია ნამდვილად იყო ესეთი, რომ ადამიანს სჭირდებოდა პირველ რიგში ფიზიკური გადარჩენა. Да, и се мохта, ро чеми университетის მეგობრებთან ერთად, ჩემ კოლეგებთან ერთად, ჯერ თბილისის ჯგუფთან ერთად დაიწყეთ რაღაც საქმიანობა, რომელიც ჩვენთვის იყო გადარჩენის ერთ-ერთი გზა. Ერთი ჩემი მეგობარი დააფუძნა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც ქვიოდა Help Yourself, დაეხმარა საკუთარ თავს. Და ეს ზუსტად იყო, როგორც ჩვენ დევნილებს სჭირდებოდა გამოსვლა იმ საშინელი სიტუაციიდან. Именно вот ჩვენ გვაკლდა არამხოლოდ ტანსაცმელი ფეხსაცმელი, არამხოლოდ საჭმელი, რომელიც მართლა გვაკლდა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო მიიღო ძალიან დიდი ჰუმანიტარული და ნამდვილად 96 წლამდე თუ არ ვცდები, საქართველო ღებულობდა ჰუმანიტარულ დახმარებას, რაც არც ერთ ქვეყანაში არ ხდება ასე ხანგრძლივად ეს. მაშინ შევარდნაძის ფაქტორი იმუშავა ძალიან სერიოზულად. მაგრამ ჩვენ გვჭირდებოდა სხვანაირი გადარჩენა. ჩვენ პირველი კვლევა გავაკეთეთ ნორვეგიის სტოლთა საბჭოსთან ერთად და ჩემი ყოფილ ცხოვრებაში მე ვიყავი მკვლევარი და ვეცადე რომ თავიდანვე აი ამ მიმართულებით წავიდე. ანუ პირველი რა ჩვენ გავაკეთეთ ეს კვლევა. Როგორი არის საცხოვრებელი სიტუაცია, როგორი არის ფსიქოლოგიური სიტუაცია, სოციალური პირობები, რას ფიქრობენ დევნილები მათ შორის შერიგებაზე და დაბრუნებაზე და შემიძლია გითხრა რომ შემდგომი ერთი წელი პრაქტიკულად ჩვენ ვიმუშავეთ აი ამ სამი მიმართულებით, რომელიც მაშინ დასახეს ქალები და რა იყო საინტერესო აი ნასისთან ერთად რო ვაკეთებდი ჩვენ კვლევას. 2000 ოჯახი გამოვკითხეთ მთელ საქართველოში, დევნილი ოჯახი და პრაქტიკულად რო შევდიოდით ოჯახში, მამაკაცი ყოველთვის ქვეობნებოდა, მე არ მცალია. ო, კვლევა? არ მცალია მის. აი მიდი ქალთან, ისო საქმურია, იმას დრო აქვს, ის გეტყვის და პრაქტიკულად აი ჩვენი ასოციაცია ასე დაიწყო, რომ იმდენი არჩეულებრივი ქალი მოვნახეთ, განათლებული, ჭკვიანი, რომელიც წინ ხედებოდა და ფიქრობდა მართლა არამხოლოდ დღეს გადაარჩინოს ოჯახი, არამედ საერთოდ როგორ გადაარჩინოს ოჯახი და აი ჩვენი ფილოსოფია და ჩვენი ძირითადი პლატფორმა, რაზე შეიქმნა ჩვენი ასოციაცია და ოფიციალურად ჩვენ დავრეგისტრირდი 96 წელს, მაგრამ მუშაობდით პრაქტიკულად სულ დასაწყისიდან, რაც მოვედით, ჩამოვედით აქ. აი ეს იყო ჩვენი ძირითადი პლატფორმა. ის სამი, რაც გვითხეს მაშინ ქალები. პირველი იყო, რომ ბავშვებს ეზრუნვა, ძალიან ეშინოდა ქალებს და ნამდვილად ბავშვები იყვნენ ძალიან ტრავმირებულები. მასიურად იყო ეს დრამატიზაცია და პირველი კვლევა ჩვენ რო გავაკეთეთ 67-79% ეს ფსიქოლოგები უკვე აკეთებდნენ, ნიშნები ჰქონდა პოსტტრავმატული რეაქციების. მაშინ უკვე ჩვენ არ ვამბობდით რომ პოსტტრავმატული სტრესი არის განვითარებული, მაგრამ რეაქციები უკვე ჰქონდა და ბავშვებს ეს ძალიან მოქმედა და დედებსაც მოქმედა და მაშინ ჩვენ არ ჰქონდა შესაძლებლობა ქალებზე რომ ემუშავოს და დაიწყეთ მუშაობა ბავშვებზე. მეორე რასაც ქალები ამბობდნენ, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავუკავშირდეთ იმ ადამიანებთან, ვინც დარჩა აფხაზეთში. ჩვენ თავიდან უფრო აფხაზეთზე მუშაობდით, იმიტომ რომ ჩვენ ყველა აი პირველი ჯგუფი, ვინც შევქმენით ორგანიზაცია თავიდან, ვიყავით აფხაზეთიდან. შემდეგ უკვე ჩვენთან შემოგვიერთდნენ ქალები თინვალიდან და ახლა გვაქვს ძალიან დიდი ორგანიზაცია, სადაც ადგილობრივი ქალები და მამაკაცები და დაბალანსებულია ყველაფერი, მაგრამ პირველ დღეებში ჩვენ ვიყავით აფხაზეთიდან ჯგუფი აი და ამიტომ აი ამას ქალები ხედავდნენ როგორც ძალიან აუცილებელ რაღაცას და
აუცილებლად მინდა გითხრათ, რა ჩვენი პირველი ერთ-ერთი პირველი პროგრამა იყო სამშვიდობო ბანაკები, ამაზე ალბათ შეიძლება მე რეიქნება კითხვა, რომ ვილაპარაკო, მაგრამ მნიშვნელოვანი იყო, რომ აი პირველი სამშვიდობო ბანაკი, რომელიც ძალიან გაგვიჭირდა, რომ გავაკეთოთ მაშინ რთული ახლა მაგაზე ახალგაზრდებთან საუბარი, მაგრამ ინტერნეტი არ ყოფილა მაშინ. Და ამისთვის რაღაც პირდაპირი კომუნიკაცია დაამყარა, მე დამჭირდა ჩასვლა აფხაზეთში, რაში გაერო დამეხმარა მაშინ და მინდა გითხრა, რომ აფხაზეთში ნორმალურად მიმიღეს არასამთავრობო ორგანიზაციები, იმიტომ რომ ერთი პრობლემა გვაწუხებდა, ჩვენი ბავშვების მომავალი და ჩვენი ბავშვების კეთილდღეობა, ხო? Да, а первый банакис შემდეგ, როდესაც ეს ქართველი აფხაზი და ოსი ბავშვები ერთად იყვნენ და დაბრუნდნენ ბავშვები და გოგო დარბის დედასთან და ყვირის. დედა შენიც ისინი იგივე არიან რა ჩვენი, ორი ფეხი, ორი ხელი. Ანუ იმდანად გავრცელებული იყო ეს მტრის ხატი, რომ ჩვენ ვფიქრობდი, რომ ეს ერთ-ერთი ჩვენი ძირითადი ამოცანა არის, რომ მაგაზე ვიმუშაოთ. Და ამაზე ჩვენი ქალები ამბობდნენ და მესამე იყო, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია. Და ეს სამი მიმართულება, ანუ მშვიდობის მშენებლობა, ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია და ბავშვებზე ზრუნვა, ჩვენ ავიღეთ როგორც პირველი ქვაკუთხედი ჩვენი მუშაობისა და წლების განმავლობაში აი 12 ასეთი სამშვიდობო ბანაკი გავაკეთეთ. Მე უკვე ვაკეთებდით ახალგაზრდებისთვის სამშვიდობო დიალოგს წლების განმავლობაში და რომ კითხოთ რა იყო ჩემი ძირითადი ფილოსოფია ამისთვის. Მე იმ მომენტისთვის მუშაობდი გაეროს ოფისში და მქონდა რაღაც გარკვეული შესაძლებლობები. თქვათ უკვე აი 95 16 წელს რაღაც ხელფასიც ჰქონდა და შემეძლო რაღაცა ჩემი შვილებისთვის ამოვიტანო, მაგრამ ფილოსოფია და ეს არის ქალის ფილოსოფია და არა ჩემი ფილოსოფია მხოლოდ. Შენ თუ გინდა რომ შენი შვილები გაიზარდნენ ნორმალურად, იგივე შვილებსაც უნდა მიიღედო. Имата цунда хконда შესაძლებლობა და აქედან დაიწყო ჩვენი სამშვიდობო ჟურნალი, აქედან დაიწყო ჩვენი სამშვიდობო ბანაკები, ახალგაზრდული ბანაკები, მთელი ეს სამშვიდობო მოძრაობა ქალებისთვის და ეს არის მე მგონი ქალთა ფილოსოფია, რომ მე არ შემიძლია იზოლირებულად გავაკეთო რაღაცა მხოლოდ ჩემი ოჯახისთვის, თუ ირგვლივ იქნება ძალიან ცუდი სიტუაცია და ამიტომ უნდა ვიზრუნო იმაზე, რომ სიტუაცია გაუმჯობესდეს. და აფხაზეთში რო ჩავედი, იქაც ვნახე ეს. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ამ პროექტებს ვაკეთებდით ერთობლივად. ქალბატონული, აი ზუსტად ამ თქვენი პასუხის გაგრძელებად ერთი კითხვა, შემდეგი კითხვა ეხება თქვენთვის როგორც ქალისთვის, როგორია ქალის როლი მშვიდობის მშენებლობის პროცესში, რა სირთულეები და მიღწევები აქვთ მათ და თქვენ როგორ ეხმარებით ამ პროცესში? ისინი რა იდეებით მუშაობდნენ მაშინ თქვენთან ერთად და რა ღირებულებები ჰქონდათ მაშინ მათ? იცით რა, აი პირველ რიგში ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ აფხაზეთში და ცხინვალში ქალები, მამაკაცები, ადამიანები, რომელიც მუშაობენ სამახალახო სექტორში და მითუმეტეს მშვიდობის მშენებლობაში, ბევრად უფრო რთულ პირობებში მუშაობენ ვიდრე ჩვენ და ჩვენ ყოველთვის ძალიან ფრთხილად ვურთიერთობდით, რომ არ ავნოთ. ეს იყო პირველი, იმიტომ რომ რაც მე მასწავლეს მშვიდობის მშენებლობის თეორიაში, რომ პირველი და მნიშვნელოვანი არის, რომ არც ერთი მხარე არ უნდა დაზარალდეს შენი პროექტის გულისთვის. Да, ზოგჯერ ჩვენ რაღაცაზე უარს ვამბობთ იმისთვის, რომ რომელიმე მხარე არ დაზარალდეს. თქვენ იცით, რომ სიტუაცია არ არის ძალიან იოლე და რომ არსებობს თქვათ რუსეთში ეს foreign agents კანონი. მადლობა ხმებს, საქართველოში ჯერ ამაზე საუბარი არ არის, თურმე გარკვეული მოძრაობები ჩვენ ხედავთ, რომ ხდება თავრობის მხრიდან და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან განვითარებული სამოქალაქო საზოგადოება გვაქვს, მე არ ვიტყოდი, რომ ეს აბსოლუტურად გამორიცხულია, რომ ჩვენს გვექნება რაღაც პრობლემები მომავალში. მაგრამ იმეც გვაძლევს ის, რომ მართლა ძალიან სერიოზული ორგანიზაციები მუშაობენ, სერიოზული ექსპერტები. მინდა გითხრათ, რომ აფხაზეთში იგივე სიტუაცია, იგაც ექსპერტები მუშაობენ და მე დიდ პატივსაც ვცემ იმ ადამიანებს, ვინც მიუხედავად ყველა სირთულისა მუშაობს. ჩვენ თანამშრომლობდით რამდენიმე ორგანიზაციასთან და ეხლაც გვაქვს ეხლა რო ვთქვა, რომ ვმუშაობთ აფხაზეთიდან ორგანიზაციებთან, არ ვიცი რამდენად კარგად ეს იქნება მიღებული აფხაზეთში, მაგრამ ადამიანური ურთიერთობები ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს, ვაგრძელებთ ამ ურთიერთობებს და სხვადასხვა საერთაშორისო ქსელებში და ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ასეთი საერთაშორისო ქსელების პლატფორმების. ჩვენ რამდენიმე პლატფორმას ხარს ვუჭერ და აქეთ არის რეგიონალური პლატფორმა ქალთა სამშვიდობო დიალოგისთვის, სადაც პრაქტიკულად ყველა ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკიდან
ქალთა ორგანიზაციები შედიან, დაქალები, მშვიდობის აქტივისტები. სხვა ძალიან კარგი პლატფორმები არსებობს, როგორც WWF, რომელიც ოჯახში ძალადობას, ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ მუშაობს და ძალიან ბევრი სხვა აი ხუთში იქნება წარდგენა ახალი ქსელის, ეს არის ქალები იძულებით გადაადგილებაში, რომელიც საერთაშორისო პლატფორმა იქნება ახალი და ბევრ რაღაცას აკეთებს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი აფხაზი და ოსი კოლეგებისთვის, რომ ეს იყოს უსაფრთხო მათთვის, იმიტომ რომ სამწუხარო დღეისთვის პირდაპირ კავშირები მხოლოდ ქართველების და აფხაზების შორის შეიძლება გარკვეულად ნეგატიურად იმუშავოს. მე იმედი მაქვს, რომ ეს მორჩება, იმიტომ რომ ყველა რეგიონის, ყველა საზოგადოების განვითარება არის დამოკიდებული საზოგადოების განვითარებაზე და ქალთა განვითარებაზე დღევანდელ რეალობაში. და ამიტომ ეს ჩემი კოლეგები, რომელიც აფხაზეთში მუშაობენ და ზრუნავენ, ეხმარებიან ქალებს, ვინც არიან ძალადობის მსხვერპლები, ეხმარებიან ადამიანებს, რომ მიიღონ შესაბამისი განათლება, მონაწილეობას ღებულობენ სამშვიდობო პროექტებში, არ მინდა რომ დავასახელო ეს ადამიანები, მაგრამ მინდა დავაფიქსირო ჩემი პატივისცემა და ვთქვა, რომ ეს ადამიანები ზრუნავენ თავის საზოგადოებაზე და თავისი საზოგადოების განვითარებაზე, რაც მე მგონი ყველასთვის უნდა იყოს მისაღები და ძალიან მნიშვნელოვანი და სჭირდება ყოველნაირი დახმარება ამ ხალხისთვის. თქვენ რა მოლოდინები გაქვთ დღეს სამშვიდობო პოლიტიკისგან, რუსეთის ანექსიური პოლიტიკის პირობებში? ხშირად მშვიდობის მშენებლებს აბრალებენ ხოლმე რომანტიზებას და ზედმეტ ოპტიმიზმს, როდესაც მშვიდობის საკითხებზე მუშაობენ. და თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს? რა მოლოდინები გაქვთ საბოლოოდ ამ თქვენი საქმიანობის შემდეგ? ეს მართლა ძალიან რთული კითხვა არის ჩემთვის. მე ერთი ვიცი, რომ არასდროს არ უნდა დაკარგო. არის ისეთი ზღაპარი, თქვენ იცით, ორბაყაყზე, რომელიც ერთი უცებ რძეში ორივე ერჩებოდნენ, ერთი უცებ წავიდა სქვერზე და ჩაკვდა და მეორე ცდილობდა რომ ამოვიდეს და ბოლოს კარაქი გააკეთა და შეძლო აქედან გასვლა. აი მე ვფიქრობ, რომ ქალთა ორგანიზაციები და ჩვენი ორგანიზაციაც არის ზუსტად ეს ბაყაყი, რომელიც ცდილობს, რომ იმ გარემოსგან, რომელშიც დღეს ვიმყოფებით, გავაკეთოთ რაღაც ისეთი sustainable, ანუ მდგრადი, რასაც ჩვენ შეგვიძლიათ მოვცებნოთ, საფუძველი სამოქალაქო საზოგადოების და შერიგების. და მე ვფიქრობ, რომ შერიგება 20 წლის შემდეგ იმდენად რთული და მრავალხრივი პროცესია, ეს არ არის რაღაც ერთხაზოვანი რაღაცა, რომ ვთქვათ, რომ ყველა დაბრუნდა, იქით ყველა ბედნიერია, აქეთ ყველა ბედნიერი, ეს იქნება თან ხანგრძლივი, შეიძლება ძალიან მტკივნეული, მაგრამ ძალიან აუცილებელი პროცესი და მე ვფიქრობ, რომ მთლიანად მოსახლეობა უნდა იყოს ჩართული და რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა იყოს ჩართული დევნილები. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი შეცდომა არის, როდესაც ზოგიერთი ორგანიზაცია, რომელიც შედის დიალოგში, და დიალოგი მხოლოდ ერთი პატარა ნაწილი არის შერიგების პროცესის და მშვიდობის მშენებლობის პროცესში, მაგრამ მნიშვნელოვანი და მე მგონი დევნილების მონაწილეობა ამ დიალოგში არის აუცილებელი, იმიტომ რომ გაყოფილი საზოგადოება ეს არის ის ადამიანები, ვინც დღეს ცხოვრობენ აფხაზეთში ან ცხინვალში და ეს არიან დევნილები, რომელიც არიან იმ საზოგადოების ნაწილი და ჩვენ აქამდე გვაქვს აი ეს გრძნობა, რომ ჩვენ ვართ იმ საზოგადოების ნაწილი. ჩვენ კი ვართ ძალიან, თუ იქ რამე ცუდი ხდება. აი ბოლოს ივნის-ივლისში, როდესაც აგვისტოშიც, როდესაც ხდებოდა ეს მასიური გამოსვლები აფხაზეთში, ჩვენ ძალიან გულიწყვებოდა, ჩვენ ხარს არ ვუჭერდი ხმამაღლა, იმიტომ რომ შეიძლება და პირიქით ავნოს სიტუაციას. მაგრამ ჩვენ ვფიქრობდი, ჩვენ ვამაყობდი კიდევაც იმას, რომ ადამიანები იცავენ რაღაცას და მე ვფიქრობ, რომ აი ეს გრძნობა, რომ ჩვენ ვართ იმ მიწაწყალის ნაწილი, ჩვენ გვაქვს. არ ვიცი იქით ამ ხარეს რამდენად გრძნობენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ისინიც გრძნობენ, რომ ჩვენ ვართ ნაწილი. ამიტომ დევნილების მონაწილეობა ნებისმიერ სამშვიდობო მოლაპარაკება იქნება, დიალოგი იქნება თუ სტრატეგიის შექმნა არის აუცილებელი. არამხოლოდ როგორც სოციალური ჯგუფის, არამედ როგორც ჯგუფის, რომელსაც აქვს ძალიან დიდი უნარი, ესეც მინდა რომ ვთქვა, პირველი კვლევა ჩვენ რო გავაკეთეთ 94 წელს, სამწლის ხარით. მაშინ აღმოჩნდა, რომ დევნილთა საზოგადოებაში 43% არის უნივერსიტეტის განათლება და PhD.
ანუ საკანდიდატო ან სადოქტორო დისერტაციების, რაც ბევრად აღემატებოდა ადგილობრივ მოსახლეობაში უმაღლესი განათლების პროცენტს. ანუ ეს იყო ძალიან მაღალ განათლებული, ძალიან დიდი უნარჩვევები, სახჭურვილი, საზოგადოება. წლების განმავლობაში, იმიტომ რომ არ იყო პირობები, რომ შევინარჩუნოთ ეს, ბევრი რაღაცა დაეკარგა, მაგრამ ის უნარები, ის ხედვა და ის მისწრაფება მშვიდობისთვის ამ ადამიანებში არის. და კი, ზოგჯერ შეგვიძლიათ მოვისმინოთ, რომ დევნილთა საზოგადოება არის აგრესიული, არ არის ეს აგრესიული. Ეს იცის თავისი უფლებები და საუბრობს თავის უფლებებზე, მაგრამ ის უფრო მზად არის შერიგებისთვის და უფრო იცის, რა მტკივნეული საკითხები არის და როგორ ეს მტკივნეული საკითხები შეიძლება იყოს გადაწყვეტილი. დიდი მადლობა, ამ წარმატებას გისურვებთ.